ne da sa sigar po mome umre bi se hteti zavomadgeni u cogu da po vece ne ažu na aktivisa. Halkı için açı uzgir sakın devam Ես абсолютურად ნებაყოფილობითი ჩვენ სამხედრო შეიარაღებულ ძალებს თავდაცვის სამინისტროს დროგადად საჯარო სამსახურს სხვადასხვა აღსარებლობის წევრები და ოჯახის წევრები გვყავს ამიტომ ეს არის მთლიანად რა თქმა უნდა ნებაყოფილობითი და კიდევ ერთხელ უდიდეს მადლობას ვეტყვი ამ დიდი ეროვნული საქმის წამოწყებისთვის. ველოდებით რომ გაწევიანდება მაქსიმალურად ყველა ვისაც სურვილი აქვს. ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ ბატონი მინისტრი პირველი იყო ვინც გაწევიანდა ამ შენებლობაში. მან კარგი მაგალითი მისცა არა მარტო თავის თანამშრომლებს, არამედ მთელ ქართველებს.